კომპანია სილკნეტმა თანამგზავრული პროდუქტი სილკსატი შექმნა. როგორც ყველა სილკნეტის მიერ ტრანსლირებული არხი, სილკსატის ყველა არხიც ლიცენზირებულია. სილკნეტი, სილკსატით უპირისპირდება ქვეყანაში არალეგალური არხების და მათ შორის რუსული პროპაგანდისტული არხების მაუწყებლობას. სილკსატი თანამგზავრულ მაუწყებლობას NTB Plus-ის სატელიტურ პლატფორმაზე განახორციელებს. ამ პროდუქტის უმეტესი ნაწილი რუსული არხებისგან შედგება. არხების ჩამონათვალს თავად სილკნეტი ქმნის და აკონტროლებს. მათ შორის არ არის არც ერთი პროპაგანდისტული რუსული საინფორმაციო არხი. გამომდინარე იქიდან, რომ კომპანიისთვის მნიშვნელოვანია ხალხის აზრი, სილკნეტის მენეჯმენტმა გადაწყვიტა პროდუქტის გაშვებამდე გამოიტანა ეს თემა მსჯელობისთვის. შეხვედრა მედიასთან, დისკუსია, საზოგადოების ჩართულობა და საუბარი თემაზე სილკსატი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პრესის და მედიის ხარდაჭერა. სრულია დახალი გამოწვევა ქართულ მაუწყებლობაში. ძალიან ხუთი გადასცეთ, მიაწოდეთ ეს ინფორმაცია საზოგადოებას, სილკნეტის მენეჯმენტი მზადდება ნებისმიერ ეთერში, ნებისმიერ ტელევიზიაში, ივიდეს ან მოიწვიოს და ყველანაირი ყველა სახის დებატებში მიიღოს მონაწილეობა. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ საზოგადოებაც და მას მედიაც ამას სწორად მოეკიდება ამ საკითხს. სილკსატი. ეს არის ერთი თანამგზავრული პროდუქტი და ერთ პაკეტში ერთიანად 100-ზე მეტი არხი. ამ პაკეტის ღირებულება ამ აბონენტებისთვის იქნება ყოველთვიურად 18 ლარი, 50%-ით უფრო იაფად ოჯახს შეუძლია ისაუბროს. კომპანიამ სატელევიზიო მომსახურებასთან ერთად გააერთიანა მობილური მომსახურებაც, რაც მთლიანობაში მნიშვნელოვანი დანაზოგია. სილკსატის ინსტალაცია უფასოა. სპორტი, კულტურა, თავგადასავალი, გართობა, მხოლოდ ლეგალური კონტენტით. მაქმედებები უნდა ჩავუტაროთ ჩვენისათვის, რომ მოხდეს ჩაკეტვა ამ შავი ტრაფიკის და მოხდეს საქართველოსი NTV Plus-ის ასე ვთქვათ, შავი ფორმის ბიზნესის შეწყვეტა. არალიცენზირებული არხები საქართველოში და 300,000-მდე აბონენტი, რომლის გადახდილი თანხა ქვეყნიდან უკონტროლოდ გაედინება. არ არსებობს ეს შავი ხვრელები, რომელიც გაუგებარია მის მიერ და რა მიმართულებით მიდის მეორე შემდეგ უკვე აქედან შემოსული შემოსავლები. რაზიანი მოაქვს არალეგალურ მაუწყებლობას ჩვენს ქვეყანაში. იმ რეგიონებში, სადაც ციდროს არის დასახლებული არაქართული მოსახლეობა, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ უდიდესი პატივისცემით და ყოველგვარი აზრის ფონის გარეშეც კი, მაგრამ ვამბობთ, რომ ხედავთ, რომ არსებობს პრობლემები ამ ადამიანების ქართულ ენასთან დამოკიდებულებაში, რადგან ახალგაზრდებს არ შეუძლიათ ქართულ ენაზე საუბარი. რატო? იმიტომ, რომ მათ ოჯახში აქტიურად შევისწავლეთ, დავინახეთ, რომ ამ არაქართულ რეგიონებში პრაქტიკულად NTV Plus-ი ეს არის 90%, რომელსაც უყურებენ ეს მოსახლეობა და პრინციპში ცხოვრობენ საბჭოთა კავშირში. არალიცენზირებული არხები ზიანს აყენებს ქვეყნის ბიუჯეტს, ტრანზიტული მაუწყებლობის მომწოდებელ კომპანიებს და მათ შორის სილკნეტს. კომპანია მზადა ითანამშრომლოს მარეგულირებელ კომისიასთან ამ საკითხში და დაბლოკოს ყველა IP მისამართი. შავი ბიზნესი ეწრდება. სილკსატი, რუსული პროპაგანდის და არალიცენზირებული არხების გარეშე. ჩვენ ამ პროდუქტის გაშვება ტესტირების რეჟიმშია და 1 ივლისიდან უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით ნებისმიერ მოსახლეს შეიძლება დავირეკოს, დაკავშირდეს და მივაწყდეთ ამ მომსახურებას. გამოხატეთ მოქალაქეობრივი პოზიცია. ჩაერთეთ დისკუსიაში ან უბრალოდ აირჩიეთ სილკსატი. მაღალი ხარისხით და ლიცენზირებული ჩვენებით.